გამარჯობა ეთერში საქმის კურსი მე გიგა ბენია ვარ. Რუსეთიდან ელექტროენერგიის იმპორტი შესაძლოა გაძვირდეს 1 ოქტომბრიდან რუსეთში საქონლის ფართო ჩამონათვალზე მოქნილი საექსპორტო გადასახადი ამოქმედება, რომელიც რუბლის კურსზე იქნება მიბმული. Საექსპორტო გადასახადი ღირებულების 4-დან 7%-ამდე იქნება რუბლი დოლარის კურსიდან გამომდინარე და მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ნულოვანი, თუ რუბლის ღირებულება დოლართან მიმართებით 80 რუბლი ან ნაკლები იქნება. Თელასის მეწილე ინტერრაოში მიიჩნევენ, რომ რუსეთიდან მიწოდებულ ელექტროენერგიაზე საექსპორტო გადასახადების შემოღება კომპანიაზე პირდაპირ გავლენას იქონიებს, რადგან გადასახადი ელექტროენერგიის ექსპორტზე გავრცელდება და იმ ქვეყნებზე აისახება, სადაც რუსული ელექტროენერგია ექსპორტზე გადის, მათ შორის საქართველოსა და თურქეთზე. Ცნობისთვის, რეგულაცია საქონლის ექსპორტსა და შიდა მოხმარებას შორის რაციონალური თანაფარდობის შესანარჩუნებლად წესდება და მან ადგილობრივი ბაზარი ფასების რდისგან უნდა დაიცვას. Საექსპორტო გადასახადი 2024 წლის ბოლომდე იმოქმედებს, ის არ გავრცელდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Აღსანიშნავია, რომ გასულ წელს საქართველომ რუსეთიდან 1,200,000,000 კვh-ზე მეტი ელექტროენერგია მიიღო, ნაწილი აფხაზეთისთვის შევიძინეთ. TBC Laris kurstan mimartebit Molodins pesimisturidan upro neutralurisaken tsvis da miichnevs rom naftobis gazurebis fondze inflatsia samis memachonebels mosalodnelze male da obrundeba. Akhal prognoz TBC's mtavari ekonomisti Otar Nadaraia akvetnebs. Ekonomisti miichnevs rom Laris kurse negativuri zegavrenisatvis mkvetri tsvrileba asajiro, rats am etapze sabazo scenarat ar ganikhileba. Amastan TBC Capitali miichnevs rom naftobis saertashoriso fasebis bolodroindeli gazureba Rusetis mier ნავთობპროდუქტების ექსპორტის შეზღუდვასთან ერთად ინფლაციაზე ზეგავლენიდან გამომდინარე ლარისთვის ახლო მომავალში შედარებით პოზიტიური ფაქტორია. ჩვენი აზრით, არა იმ მასშტაბით, რომ მონეტარული პოლიტიკის შერბილების ციკლი არსებითად შეიცვალოს, არამედ უფრო იმ კუთხით, რომ ინფლაცია სამიზნეს მოსალოდნელზე უფრო მალე დაუბრუნდება. ეს კი თავის მხრივ ლარის დამატებით გაუფასურების საწინააღმდეგო არგუმენტია, მიიჩნევს TBC-ის მთავარი ეკონომისტი. Gasuli Quiris mtavari ekonomikuri tema Eronuli Banki da Natia Turnavas gadaqvetileba iqo. BMG-svis es tema mimdinare quirashits aktualuria, radgan klav araerti kitkva arsebobs. Gushin sagamos prezidentis administratsia morigi gantskhadeba gaavsela, sadats parlamentis mier Eronuli Bankis sabchoshi Nana Qeinishvilisa da Teimuras Khomerikis akhal tsevreba damtkitsebis sakitxzia saubari. Salome Zurabishvilma am ori kandidaturis sebis sabchos tsevreba tsardgenis mizezat mankieri protsesis lustratsia daasakhela. Anu Georgi Bakradze rom daitsunes, amitom tsarvadgineo tkva man. Salome Zurabishvilis es gantskhadeba vin rogor aghikva an sazogadoebam ramdenad daijera sva sakitxia. Თუმცა ფაქტია, Salome Zurabishvilma ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობის 7-წლიანი მანდატი ოცნებასთან დაახლოებულ და მათთვის მისაღებ პირებს ჩააბარა. Მაყურებელმა იცის, თუმცა გავიხსენოთ, როგორ მოვედით აქამდე. ყველაფერი 19 სექტემბრის საღამოს დაიწყო, როდესაც ნათია თურნავამ გადაწყვეტილება შეცვალა და ერთპიროვნულად საგამონაკლისო ბრძანება გამოსცა. ქართული ბანკებისთვის სანქციათა რეჟიმების შესრულების წესი შეცვლილიყო. ეროვნული ბანკის განმარტებით საერთაშორისო სანქციები საქართველოს მოქალაქეს მხოლოდ იმ შემთხვევაში შეეხება, თუ საქართველოს სასამართლო გამამტყუნებელ განაჩენს გამოიტანს. Მეორე დღეს პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი მედიას გვარწმუნებდა, რომ გადაწყვეტილება არა კონკრეტულად ამერიკის მიერ FSB-ს აგენტობისთვის დასანქცირებულ ფარცხალაძეს, არამედ ზოგადად საქართველოს მოქალაქეების დასაცავად მიიღო. Როგორც აღმოჩნდა, ასე არ ფიქრობენ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტები, რომლებმაც 20 სექტემბერს ნათია თურნავას ბრიფინგის პარალელურად თანამდებობები ერთმანეთის მიყოლებით დატოვეს. პაპუნა ლეჟავა, არჩილ მესტვირიშვილი და ნიკოლოზ გაგუა საბჭოდან ოფიციალურად ორ თვეში წამოვლენ, რადგან კანონი მათ ორი თვე საბჭოში ყოფნას ავალდებულებს. მათთან ერთად ეროვნული ბანკი დატოვა პრეზიდენტის მრჩეველმა და პარლამენტის მიერ დაწუნებულმა გიორგი ბაქრაძემ. თურნავამ კი თქვა, რომ თუ გიორგი ბაქრაძე გადაწყვეტილებას გადახედავს, გაუხარდება. თუმცა, როგორც გიორგი ბაქრაძემ BMG-ს განუცხადა, იგი გადაწყვეტილების შეცვლას არ აპირებს. Ყველამ შორს დაიჭიროს თავი ეროვნული ბანკისგან მიმართა თურნავამ ოპოზიციას გასული კვირის ბოლოს, როდესაც ოცნების ოპონენტები მიმდინარე პროცესების პოლიტიზირებაში დაადანაშაულა. ვინაიდან სავალუტო ფონდსაც ვერაფერს რომ ვერ დააბრალებდნენ, გამოსავალი აქაც მოიძებნა. Სავალუტო ფონდი რომ თურნავას გადაწყვეტილებით შეწუხებულია, ეს პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა არა საკუთარ თავს, არამედ მედიას დაგვაბრალა. Როდესაც გადაშლიდნენ ჩვენს პრესას და მოუსმენდნენ ჩვენს ტელევიზიებს, რა თქმა უნდა შეწუხდებოდნენ, თქვა მან.
Arată da gătătcoatileba eronuma bank mamiigo, romelit sfatașoris arts sapanco sectors mosos. Parlamentul Noriata Sultan Summit este bugetul izganhilva daitskon, care este un tabar financiar document și sunt lebebi economici, dagig muze, magal, mazrdam, ganabiroba. Când a fost prognozit un tabar obațel, ex-to hut miatet procent ian zrdas prognozire, psta bugetul și damatebit hutase milioane laris mobilize paselis. Și se va mise dizrdeba harjuti nacelis. Olaze metadoras urmustati milioane laris izrdeba džanda cu sa ministrul sta finanțeba dais, șuit miliard lars miahtas. Rogor gadenac oldebam, schwami martulebebit tanhebim, dar Rogor mimdinare aus bugetis ganhilva, chemi colega Elene Gogberashvili guierseba sakanomdeblo organodan. Elene, mogesalmebi, ra programebi am tavrobis fokusshi. Მოგესალმებით გიგა დიახ სამი კომიტეტის ხდომაზე უკვე განიხილეს ცვლილებები მიმდინარე წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ წარადგინა ცვლილებები კომიტეტის ხდომაზე რომელმაც მიიღო ასევე ამ კომიტეტისგან მხარდაჭერა ამ წუთებში აგრარულ საკითხთა კომიტეტში განიხილავენ ბიუჯეტის პროექტში ცვლილებებს მანამდე გიორგი კაკაურიძე მედიასთან ისაუბრა იმ ძირითად პარამეტრებზე რომელსაც ეფუძნება კორექტირებული ბიუჯეტის პროექტი მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ რომ წარმოდგენილი ცვლილებებით, რომელსაც საფუძვლად უდევს პროგნოზირებულზე მაღალი ეკონომიკური ზრდა, ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი გაზრდილია 500 მილიონი ლარით, რაც საშუალებას აძლევს მთავრობას, რომ დაფინანსება გაანაწილოს სხვადასხვა საჭიროებებისამებრ. Როგორც უკვე აღინიშნა, 250 მილიონი ლარით იზრდება ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი და ის გადააჭარბებს 7 მილიარდ ლარს. Ამ შემთხვევაში თანხების დიდი ნაწილი დაიხარჯება პენსიებზე, ასევე სოციალურ დაუცველ მოქალაქეების მხარდაჭერ პროგრამებზე, ასევე 20 მილიონი ლარია გათვალისწინებული ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაფინანსებაში და ამ თანხების დიდი ნაწილი სწორედ დაიხარჯება სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად. გიორგი კაკაურიძემ განმარტა, რომ ეს თანხები არ იქნება საკმარისი, თანხები მოხდება ასევე მობილიზება სხვადასხვა ფონდებიდან, მათ შორის სარეზერვო ფონდიდან და ჯამში ეს იქნება 50 მილიონი ლარი, რომელიც სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად წელს დაიხარჯება. ჯამში ამიმართულებით სტიქის სალიკვიდაციო ღონისძიებებზე წელს დამატებით 50 მილიონი ლარის გამოყოფა ხდება. ასევე გარკვეული თანხები გათვალისწინებულია სარეზერვო ფონდში ამიმართულებით, ვინაიდან ჩვენ ერთისმხრივ კომპენსაციები ჩვენ დაღუპულ მოქალაქეებზე იქნება გასაცემი, რაც პრემიერმა უკვე განაცხადა შესაბამისი მთავრობისგან გარკვეულება გამოსულია და გარდა ამისა გურიაში მომხდარ სტიქის ანაცეში ვიცით, რომ გარკვეული რაოდენობის სახლები, რომელთა შეფასება მიმდინარეობს ახლა, ნუ ვთქვათ, რომ 300-ზე მეტი სახლი შეიძლება იყოს აქ და ამ მიმართულებით იქნება ნაწილზე კომპენსაცია გასაცემი, ნაწილზე ახალი სახლი იქნება შესაძლებელი. ნახოთ, უკვე უშუალოდ კომუნიკაცია იქნება შესაბამის მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან და მამის მიხედვით მოხდება საბოლოო გადაწყვეტილების. დამატებით დაფინანსებას მიიღებენ ასევე როგორც ეკონომიკის სამინისტრო, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო, გაიზარდა ცესკოს დაფინანსება, რაც შეეხება ეკონომიკის სამინისტროს კორექტირებული ვერსიის მიხედვით წელანდელი ბიუჯეტიდან დამატებით ეს უწყება მიიღებს 23 მილიონ ლარს, აქედან 20 მილიონი ლარი გათვალისწინებულია ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტისთვის. როგორც გიორგი კაკაურძეს ვკითხეთ და მან დაგვიზუსტა, ეს თანხა არ არის გათვალისწინებული უშუალოდ პორტის ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის, ეს თანხა იხარჯება აწყლის ჩაღრმავებითი სამუშაოების განსახორციელებად, რაც შეეხება უშუალოდ პროექტის განხორციელების ეტაპზე გადასვლას. როგორც მან განაცხადა, ეს უკვე გრძელვადიანი პროექტია და სავარაუდოდ მომავალი წლის ბიუჯეტში მოხდება თანხების გარკვეული ნაწილის მობილიზება. Portis națiunile cerar are risc să facă toate cele bune, să are infrastructura, să are grijă de bunul acum cele de bine. Mi simt că ne blubă, că ne basta când tipos valde bune, băda când tipos nu am cum da. Amas gana horții de bune, să răcește heba zogă dat. Portis ce ne blubă zi, acum dinare obstă, bădon ma vicepremier ma Isa Obra, amas tânde că ușurit rogurt că ne băda sule bune. Es procesi la tenders gulis mobsta, și să bem și tăcem bune, că ne băm și mobilele mohteba, biuje ce asta cu aibă tânde bis, răz ce ne băsă რომ პროექტის დასაფინანსება, თუმცა არ ვფიქრობ, რომ 2024 წლისთვის ეს შეიძლება დიდი თანხა იყოს.
Rachereba Anaklis, Hrmat, Clovani, Portis, Project Rogot, Snobil, Garta, am proiectis, Pirvali, Pazis, Hirebule, Besari, Hutas, Otmut, dați ramilioni dolari, Rogot, vicepremier, ma, economicist, ministr, ma, Levandavita, Shuma, Gasul, Kuiras, Ganet, Hadam, Dinare, Opsa, Project, Chip, Partneris, Șercevis, Procesis, Aqualificatio, Motone, Vidat, Makopila, Orma, Pretendent, ma, Esaris, Chinul, Singapurul, Consorțium, da, Seve, Șveițarul, Luxemburgul, Compania, Mat, Damat, Abit, Micemul, Act, Ramden, Metfiani, Bada, Imisus, Romț, Armuat, Ginon, Proiectis, Rogot, Tehnic, Uria, Seve, Finansuri, Ținia, de Bebi, Holo, Zoridam, Procesis, Gasulis, Șemde, Gamu, Aules, Mtauruba, Am Proiect, Ci, Gamar, Jobul, Compania. Iseu, Biuget, Romda, Brundet, Ganhilo, Parlament, Ci, Urita, Zoduda, Samit, Rism, Tauar, Finansuri, Documentis, Gagrzel, Deba, Mim, Dinare, Cuiași, Tres, Jamși, Am Proiect, Proiect, Gheorghi, Cacaurze, Hut, Sa Parlament, Comitet, Zarudges. Madloba, 2023 წლის დაკორექტირებული ბიუჯეტის დეტალებით პარლამენტიდან ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსი კი ამით დასრულებულია ერთმანეთს მალე შევხვდებით.